სალამი, მე ვარ კახამშვიდობაძე, დამდგმელი ოპერატორი და ფოტოგრაფი. ვაგრძელებთ სერიას რადევს ოპერატორის ჩანთაში. ასე რომ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად. დღევანდელი ეპიზოდის სტუმარი არის ძალიან კარგი ოპერატორი, გიორგი ჩეკურიშვილი. მადლობა გიო, რომ მოხვედი აი აქ. მადლობა შენ. Red Panda Rental-ის პატარა სტუდიაში რა, ესე თქვათ რა. მიხარია. როგორ მოგწონს აქაურობა? საინტერესოა და ხშირად მოგაკითხავ. მართლა? დაი, აქ ვარ გიოლდები, როგორც სტუმარსაც და ისედაც რა. ძალიან კაი. მოდი სანამ დავიწყებთ შენი ორი ჩანთის გახსნას და ჩახედვას. ეხლა მე გიცნობ და ვიცი რა სასაკეთებ, მაგრამ სხვები ნაკლებად გიცნობენ ან ჩვენი სფეროს წარმომადგენლები და ამიტომ მითხარი. მე რა ამათ უთხარი ძირითადად რას აკეთებ? კიდე იმის გარდა რომ ოპერატორი ხარ და რას იღებ ძირითადად? ოკეი. ძირითადად ვიღებ, ყველაფერს ვიღებ რა, ესე გამოდის. ქორწილებსაც? არა, ქორწილებს არა. ძირითადად რეკლამებზე ვმუშაობ, ფილმებზე, სერიალებზე, stop motion-საც ვიღებთ, ანიმაციურ ფილმებზეც ვმუშაობ. კიდევ ბოლო სეზონზე მუშაობ, ხო? სერიალზე. კი, სერიალზე. ძალიან მოწონს ეს სერიალი, ძალიან კაი გამოვიდა, თან რაღაც სპორტული თემატიკის ასწორებს რა, ყოველთვის. და კარგი გამოხმაურება მოყვა რა. ხალხისთვის ახლა სპორტი და რაღაც ფეხბურთში თუ რაღაც კი, რა თან ისეთი პერიოდი დაემთხვა, ფეხბურთი რაღაც ისეთი აღმავლობის გზაზე არის და ხო, აი თან ახლა ვიწყებთ მესამე სეზონის გადაღებას და ან წელს მესამე სეზონსაც უნდა ველოდო. კი ბატონო. ეკა stop motion-ი ვახსენე წერან და მე ძალიან მომეწონა ის რაც გადაიღებ პოსტის. ხო, პოსტის სახალხო motion-ი იყო, ძალიან კაი იყო რა. მაგაზე იმუშავე რამდენი ხანი? მაგაზე ვიმუშავეთ თვენახევარი. ანუ stop motion-ისთვის თვენახევარი არის აი იმდენად მცირე დრო, აი კი. ორწუთიანი რეკლამისთვის ხო წარმოგიდგენია ერთი წამის აწყობას რამდენი ჭირდება 25 ანუ ფრეიმი უნდა გადაიღოს საათითო 25 ფრეიმს იღებდი? ხო, ანიმატორმა უნდა თოჯინა ამოძრაოს. ამ პროექტზე ვიმუშავეთ Pocket Studios-თან ერთად. ჩემო ბანში არის. კი, Cox Office-იანიას ოფისი იქ აქვს და ერთად მუშაობთ ხოლმე ანიმაციურ ფილმებზე და ანიას ფილმზეც საფრანგეთში დავიწყებთ მუშაობას. ანუ ანია ეხა თავის ფილმს იღებს, ანიმაციურ ფილმს, დაწყებულია უკვე მუშაობა, დაწყებული გვაქვს და კარგი რაღაც გამოვა, კარგი რაღაც. stop motion-ი თან საინტერესო სამუშაო მართალია რაღაც სტუდიაში ხარ, ერთ სივრცეში ხარ და მაგრამ მან კაია რომ სივრცეებს ქნია ესეთ პატარა. ხო, ანუ შენი ხელით გიწევს. ეხა ჩემი ძმაც, ანუ დეკორაციებს და რაღაცებს უცბად ვაწყობდით რა. იქ აი წარმოიდგინე ეხა მაგ რეკლამაზე ვიმუშავეთ 5 ადამიანმა. არა, 6-მა. 6-მა. ოღონდ გარკვეული ადამიანები გარკვეული დროით იყვნენ ჩართულები რა. ხო. და საკმაოდ შრომატევადი საქმეა, ღამეებიც ვათენეთ, მაგრამ შედეგი რაღაც კარგი გამოვიდა. ანუ თან პლუს ცოტა სირთულები ის არის, რომ განათების აწყობა გიწევს პატარა პავილიონებში და რაღაცა იცოდა. მაგას და მუღამიც აქვს. ხო, მუღამი აქვს, კი, რა თქმა უნდა. მაგრამ დიდი კილოვატებთან აღარ გიწევს მუშაობა პატარა სიმძლავრეებთან, მაგრამ მაგას თავისი სირთულეებიც მოყვება თან, მაგრამ მე მგონი თავისი მუღამიც აქვს. ხო და კითხავ ბარემ რადგან stop motion-ზე ვარ. რაზე გადაიღე და რა პროგრამით იღებთ? ოკეი. რომ ეგ აქ არ გიდევს. ხო, ეგ აქ არ გიდევს. კი. ანუ ფოტოკამერით, რა თქმა უნდა, stop motion-ს ფოტოკამერით იღებ, Canon-ის Mark 3-ით. Mark 3, კი. Mark 3. და Dragon-ი გამოიყენეთ თუ რამე სხვა პროგრამა? Dragon Frame. ხო. კი, ძალიან კაი და აუცილებლად თუ არ გაქვთ ნახი, ნახეთ აუცილებლად რა. საინტერესოა ამბლო. კი. აკორდა ეს იცი რა არის? ეს იქნება 2400-იანი, 2400-იანი. კი, და რაღაც აი ნანლუქსის არის და დღეს აი მაგიდად გამოვიყენეთ რა ეს. კაი, მიყვარს. ორი მაგიდან მისთვის რა. ოკეი, მოდი დავიწყოთ აბა შენი ნაწილით. იმიტომ რომ გარდა იმისა რომ აქ იღებ ჩვენთან კიდე ვიცი შენი სტორებიდან გამომდინარე ძირითადად რომ გიწევს ხშირად გასვლა ქვეყნიდან გადასაღებად. აზიას განსაკუთრებით. ჩინეთი მიყვარს. აზიას უყვარ ხარ. სხვათა შორის სელფებს იღებენ და ანუ აი ჩემთვის პირველად რო ჩავედი ჩინეთში, აი გასაკვირი იყო რომ რაღაც მაჩერებდნენ და სელფს იღებდნენ და
ამის ისე ცოტა აი ცოტა ტიბეტურ ზმანზე რო გაიჩითო შეიძლება ვერც გაგარჩიონ და უფრო მეტი სელფი გადაიღო შენ სენსეიშნი ასწორებს კაი ოკეი ცოტა უცნაური კონტრასტით ხარ შავი და თეთრი წარმოდგენილი დღეს და შავი და თეთრი კი შავ თეთრიც კაი ხო და მოდი დავიწყოთ შენი ჩანთით რატო გაქვს ესეთი ჩანთა და რა გიდევს მოკლედ რომ მოგზაურობ ცდილობ რომ ნაკლები რაღაც წავიღოთ ან რა ანუ კომპაქტურად ვიმოძრავო ტანსაცმელი საერთოდ არ დამოქვს ადგილზე ვყიდულობ ხოლმე და ხო და ამიტომ ამაში ეტევა რაც მჭირდება ლეპტოპი კარდრიდერი ექსელების ბარათები მე ბევრი წვრილმაინ რომელსაც ამოვიღებთ ეს ჩანთა რა ჩანთაა ეს ჩანთა სხვათა შორის აი ჩინეთის სიყვარულზე ვთქვი Xiaomi-ის ბრენდის არის მიყვარს სათავაშიც ვიყავი ჩინეთში და Xiaomi როგორია არ ვიცი ძალიან მაგარი არის რა მეორე სილიკონის ველს ეძახიან Shenzhen-ს რა იქ არის Xiaomi-ს DJI-ს ყველა რა უიარე მქონდა მაგის ფუფუნება და ეკაი გამისურდა ძალიან. ხარისხიანი ჩანთაა. უკვე 2 წელზე მეტია მაქვს და წყალგამძლე არ არის, ხო? ხო, ხელს რო უკიდებ, მაინდა-მაინც არის. ეს უბრალოდ ესე უბრალოდ ზურგ ჩანთა. ოკეი, ამო დავიწყოთ, გავხსნათ. დავიწყოთ, გადმოვიღოთ, მაგრამ ცოტა ქვევით რო მარტივი იყოს. ასე მაგნიტებით ხო. დავიწყოთ, აბა დავიწყოთ მაშინ. ლეპტოპი დავიწყოთ. ხო, ლეპტოპი. კი. მაკია? მაკია, რა თქმა უნდა. რომელი მაკია? მუკი მაკია. ხო, ხო. M4 Pro. M4 Pro. საკმაოდ კარგი ლეპტოპია. ანუ მოკლედ საკმაოდ მძიმე ფაილებს და მაღალ რეზოლუციებს ძალიან მარტივად უკლავდება რა, ანუ editing-ის დროს, DaVinci-შიც, Premiere-შიც. ანუ რავი იქნება მაგალითად თუ ნუ კოდეკი მგაზდეს. ხო, რავში მუშაობ მე ძირითადად. ProRes-ი იშვიათად. ხო და ნუ კარგად მუშაობს. ანუ კულერებიც არ ირთვება, აი წარმოიდგინე გაგრილებაც არ ჭირდება, ისე მუშაობს. და გამიკვირდა ანუ არ მოვა. და რენდერიც ძალიან მარტივად არის. ძალიან მარტივად პრევიუზეც უპრობლემოდ. უპრობლემოდ ფულზე. ან თუ კიდო არის M4. სატარებლად თან ძალიან კარგია. და რა დაგიჭდა? ეს 7 მე მგონი. 7000 ხო. 7 დაგიჭდა, ხო? აქ ვიყიდე ხო. ძალიან კაი. მოდი ეს დავაბრუნოთ უკან დიდი ადგილია დაიკავოს და გავაგზავნოთ აბა რა გიდეს? ხო, როგორც თქვი, T7-ები მიდევს, ბევრი. რამდენი გაქვს? T7-ები აქ ახლა ამ ჩანთაში მაქვს მე. ზოგადად ჯამში მაქვს კარგად. საგაიფოთ ხო? ეს ორიანებია თუ ეგ 4-იანია, ეს ორიანებია, მე ხო, ორიანები მაქვს ესენი და აქ კიდე უნდა იყოს HDD გამომყვა, ერთ-ერთ პროექტზე ხა მუშაობ და ბექაპი აქ მაქვს. ეს ჩვეულებრივი. ხო, აი ესეთ 4 ტერაბაიტიანებზე ვაბექაპებ დაზღვევის მიზნით. ხო და მე გავაკეთე ნასი დავითრიე დოკი. ეგ კარგია. და შეგნით ჩავდე და ანუ მე მაგას გავაკეთებ, ანუ სამონტაჟოს როცა დავასრულებ, ვაწყობ სახლში რა და ოკეი, ანუ HDD-საც ხმარობ როგორც ბექაპად და SSD გაქვს. ხო. ჩვეულებრივი. editing-ის დროს ამას ვიყენ. კიდევ მაქვს აქ კამერის მეხსიერების ბარათები. ეს არის. ამან შეიძლება ცოტა გაყიდოს ახლა. რა გიდევს ჩანთაში, მაგრამ ვერ გაიგებ. ხო, ბოლომდე ვერ გაიგებ რა. კამერა მოიხმარს. ხო, კი. არის მოიხმარს Canon-იც და ასე შემდეგ. კი, მაგრამ მაინც ახლა ისეთია. ჩანს რომ ცოტა ისეთი კამერაა. ხო. ხო, სიფასტები არის. კი ბატონო, ტერაბაიტიანი და 512. რა ფირმა არის? მანახე. ხო, ეს არის Engelbert-ის სიფასტები. ხო. სხვათა შორის მე მქონდა ერთი შემთხვევა. რა? მუშაობდი Red Komodo-ზე დოკუმენტურზე. ოკეი. და V-mount-ზე მეყენა კამერა და V-mount-ი დამიჯდა. და 40 წუთის მასალა რეკი არ მქონდა გათიშული რა, ვერ ვთიშავდი და ვერ შეინახა სიფასტმა და მერე იყო რომ ერთი წელი გადაიწვა. ოკეი. აქ კიდევ გიდევს რამე ისეთი. ხო. ხო, კიდევ ლინზა მიდევს, ახლა დიდი ჩანთებით ვერ წამოვიღებდი სხვა кейსებით და ერთი ლინზა წამოვიღე. Dizio film. Dizio film 12-25. კი. და film mount. კი ბატონო. რადგან გაკმაყოფილი ხარ?
თუ ბოლომდე არ ხარ. ფასიდან გამომდინარე, კარგი ვარიანტებია რა. ფასიდან გამომდინარე. რო იყოს რო დაბრუნდე უკან იყიდი ისევ ამას თუ არა? კი. კი, ანუ მინუსია აქვს რამე? ძინია ცოტა. ხო, აი ეხლა უნდა მეკითხეთ წონის გარდა, თქო, იმიტომ რომ ხელში ისეთია რა. ხო, მაგრამ ნუ როცა ამ ლინზებს ვიყენებ, ძირითადად იზირიგით ვიღებ. მაგრამ ისაც არ მეტყობა პატარა კაცი ვარ, მაგრამ ჯვანზე ვარ რა. 12 კილოიანი გამერით. ჩემმა ძმამ დამაწყებინა 1 წელია, მაგრამ მანამდეც ჯვანზე ვიყავი. ანუ ესე კუნთები არ მაქვს, მაგრამ ისე ჯვანზე. ხო, ტონუსში რო იყოს სულ რა ისე რა. აი ხა მაგალითად ის რო გადავიღეთ რა. დრაგონების კონცერტი და ბრუნო მარსის 12 კილოიანი კამერა, ანუ აწყობილი მქონდა. ყოველგვარი იზირიგის თემის გარეშე ხელით ვიღებდი ამ ყველაფერს. თელი კონცერტი. ხო. დაიღალე. კი. თან ცენტრალურ კამერაზე ვიდექი რა, ანუ თავარი ვინც გამოდიოდა ის უნდა გადამეყო. და სულ ხელით გეჭირა? რამდენი 2 საათიანი კონცერტი ხო იყო სადღაც? კი ბატონო. სად ვარ ჯიშობს რეფორმაში და ხა ლოგო უნდა გამოვიდეს ხო? არა, კაია ხო 2 საათი სულ არ არის ესეთი. ხო, ესეთი. კაი, ამის 2.8 როგორია? არის საკმაოდ მკვეთრი თუ მოხურად საჭიროა? ცოტა რბილია, მაგრამ მე მიყვარს ასეთი გამოსახულება რა, ანუ აი სასურველია 4-ზე გქონდეს. ხო, 4 უკეთესი არის, ხო? მაგრამ ნამდვილად ხა ეს თან სუპერ 35-ის ლინზა, ესე ვთქვათ რა, full frame-ზე ვერ გავუშვებ და თვითონ კონსტრუქტივი აწყობის ხარისხი ნორმალურია რა. Pictor Zoom-ის სერიიდან არის 12-25, ოკეი. სად იყიდე? ეს B&H ჩვენი საყვარელი საიტი. საიდანაც შეგვიძლია B&H-ზე რა გამოვიწეროთ. კიდევს რამე ამაში? აქ არაფერი. მაშინ მოდი გადავდოთ ეს ჩანთა, სადმე იქვე და გადავიდეთ ძირითად ნაწილზე. ოკეი, გადავიდეთ. სადაც გიდევს ის რითიც მუშაობ, რა. ძირითადად რითიც მუშაობ. кейსი არის პელიკანის. კი ბატონო, პელიკანის 15-10. 15-10. საკმაოდ გამძლე кейსია. ანუ ამით დადიხარ ალბათ. ხო, როცა მოგზაურობ კომფორტულია რა. თვითფრინავში და ბორტზეა მაქვს, კი. ანუ არ მიყვარს ჩემი ტექნიკის ჩაბარება და რაღაც მსგავსი რისკი. წონაზე არა გაქვს ხოლმე პრობლემა. ან 8 კილოს არ აჭარბებს ეს? იხთი მაგისას. იხთი თუ გინდა, მაგრამ არასდროს არ მქონია მაგაზე. არ გადამიხდი არასდროს. ანუ ჩულებრივი შემაქვს. სხვა პელიკანი ალბათ ისეთი სტანდარტი არის. ძირითადი სტანდარტი არის მსგავსი ტიპის кейსებში რა. თუ ვინმე არის ადარებ პელიკანს რა. და კაი. საკმაოდ აწყობის ხარისხიც კარგი აქვს რა, მატერიალიც კაი არის. ძალიან კაი. აქვე ვხედავ რომ რითიც და სანამ გავხსნით. კი ბატონო. კი ბატონო, ესეთი ლამაზი საწმენდი. ჯოტოს ოყნა. ოყნა, რომელიც სულ თან დაგაგ და ამაშიც რამე საჩვენოა? ხო. ამაში ის არის რითიც კამერას ვაწყობთ. ხო, ანუ ეს მოლრიგის სხვადასხვა სახის ხრახნი, ბატონო. რომელიც სულ მიმული არის ესეთი 6 კუთხედები, ხო? შისტიგრიანკები. ძალიან ცუდი ტერმინია, ხო? 6 კუთხედები გასახსნელი. ჩვენი და სხვათა შორის ხშირად მექნება პრობლემა ფრენის დროს და გარეთ იმიტომ აქვს რა. ამოღებაზე. ყოველთვის ამოწმებენ რა არის რა და ანუ იყო შემთხვევები რომ არ მატანდნენ. ვეუბნები რომ კამერის ნაწილია, ამის გარეშე მე ვეღარ ფუნქციონირებს. ო, იმიტომ რომ ეგონათ რომ დანა. ხო, რაღაც ისეთი. ბასრის საგანი. აბა გავხსნათ. აჰა. ხო, ბევრი რაღაცები დევს. ხო, ნუ ცოტა მცირედ არის აქ, იმიტომ რომ ბევრი რაღაც ვერ ეტევა და თან მოგზაურობის დროს ვცდილობ რომ სუბკათ ვიყო აწყობილი რა რაღაცა. და ისე როცა აქ ხარ გადაღებაზე, მაშინ სხვა кейსებიც გაქვს? რამდენი? განათების кейსებს აქვს? არა, განათების. ხო, ანუ კამერის. დამატებით 2 кейსი. 2 кейსი. ერთში გიდევს ლინზები, ალბათ. და მეორეში აქსესუარები, medbox-ი და ასე შემდეგ. ოკეი. კაი, მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ ამ ლამაზი პატარა ძრავით. აჰა. ფოკუსი. ეს ფოკუსის ძრავია. კი ბატონო. ტილტა. ხო, ტილტას ძრავი. ტილტა საკმაოდ მძლავრი არის და კარგად მუშაობს. კარგი ფირმაა ზოგადად, მე ძალიან მომწონს რა. Nucleus N სერია. კი ბატონო. ფოკუსის ძრავია. კი.
დავდოთ და ბოლოს ავაწყოთ შენი კამით. ოკეი. მოდი მაშინ აქედანვე გავაგრძელოთ მოგაწ. ბატონო. რაც გჭირდება. ეს არის ჩვენი ფოკუსის გადამცემი ესე თქვა, ხო? საიდანაც ხდება ფოკუსირება მარტო, ძრავის მარტო. და ამის პლუსი ისაა, რომ მარტივია რა, შეიძლება უცბად დამხმარეც ყავდეს playback-ს. ხო. და იხმაროს, მაგრამ ძირითადად მაინც მე ვიყენებ, იმიტომ რომ შენვე მე ხო ყველაფერს ყველაფერს ეგ ახლა ლეგრე 12 კილოზე ბაზარი. ეგ არ არის მარტივი. ოკეი, კაი, შემდეგი მოდი ამოვიღოთ ასეთი ლამაზი კაბელი, რომელიც SDI კაბელი. მონიტორისთვის, კი. მონიტორის კაბელი გაქვს ეს? კი. და არის ბელდენის ფირმის. ო, მე, ხო, ბელდენი. და არ უჩივი უკვე რამოდენიმე წელია ამ ბრენდს ვხმარობ და კარგი. კაი ბრენდია, ხო? არ ფუჭები. არც გამიგია. ხო. აი იმენ არ გამფუჭებია რა. არც ერთ. ხო, ეგ არის, რაც გამოვიწერე ეგ. უბრალოდ ბევრს აქვს ის პრობლემა, რომ აქ ზიანდება რა, ამ ნაწილებში. აი და მე ხა ეს სიმართლე რო გითხრა, თავიდან დიდად არ დამისერჩავს ხარისხობრივად და რაღაც კი შევამოწმე, ბევრი იყენებდა თუ არა, მაგრამ ფერის გამოვიყიდე, რომ კარგად აწყობილიყო ვიზუალში კამერა და გამართლა. კაი, გავაგრძელოთ აბა რა გიძებს კიდე. ხო, ნუ მოდი ესე მოვიდეთ. წრილწრილებს მივხვდი. ხო, პატარით დავიწყოთ. ეს არის ხო. კამერაზე ლამაზად რომ კონდეს დარიგული, გამაგრებული, ფოკუსის მართვა რო იყოს მარტივი. 15-იან როდზე. კი ბატონო, 15-იან small rig-ის როდზე. მაგრამ ეს ტილტაა. ეგ ტილტა. ტილტა, ხო. ნაწილია ეს ფოკუსის ამბავი. აჰა, რაღაცა ნელ-ნელა ემსგავსება. ხო, რაღაცას. კაი, გავაგრძელოთ აბა კიდე. კი ბატონო. Ninja გაქვს. Atomos, კი. მიყვარს ეს მონიტორი ძალიან. 5-ია, ხო? კი. 5. კი. 5. ზოგი V-ზე ძახი, ზოგი 5, ხო? ხო. ეგ გააჩნია როგორ შეხედავ რა. როგორ იქ აქვე გაქვს SDI პორტის გადამყვანი, იმიტომ რომ ეს ცალკე აქსესუარია ამისთვის. ცალკე აქსესუარია, ცალკე იქნება და არ თან რეკორდერია. კი. და 6K რეკორდერია. ProRes RAW-ს იღებს, იწერს და საკმაოდ ხმარობ როგორც რეკორდერს თუ არა? რეკორდერს ხმარობდი Sony-ზე, როცა ვიყავი. ხო. და 12 ბიტს ვიწერდი ProRes. ხო, ProRes 12 ბიტს, კი. კმაყოფილი ხარ? კი, ზა. აი, მიყვარს ეს მონიტორი მოკლედ რა. კომპაქტურია და თან კამერას მაგრად უხდება. კი. ენდობი გამოსახულებას ამას თუ ნაკლებად ენდობი. ანუ აი ექსპოზიციის ნაწილში, ფერის ნაწილში როგორია? ანუ ამას უბრალოდ იმისთვის იყენებ, რომ ფრეიმინგი კონდეს და კომპოზიცია თუ გარკვეულწილად ვენდობი, მაგრამ ეხა საბოლოო ჯამში მესმის რომ რავში მუშაობ და რავში მუშაობ და შესაბამისად ეგ ზედმეტი რაღაც დარღვევები არ იქნება რა გამოსახულებაში, მაგრამ და გამოსახულებას აქ ლუტებით შეგიძლია, ხო? ანუ ეხა მე როგორ ხმარობ კამერიდან გამომავალი ლუტით ვუყურებ აქ. ან თავისი რეგში და 9 რაც გამოდის, იმას უყურებ. და იცი რა უნდა გითხო, რამდენად ყოფნის ამის ნიტები გარე? ხო, აი გარე გადაღებებისთვის ცოტა ნაკლები აქვს, მაგრამ 1000-ია ხო? ხო, 1000 აქვს და კარგი მხედველობა მაქვს, ნუ შესაძლოა. და დამატებით იმას დამჭირდლას არ ხმარო? ანუ შენ მხედველობას არ უჩივი და იმით. ოკეი, ძალიან კაი. გავაგრძელოთ აბა? გავაგრძელოთ. ხო, მოდი ვიმაუნტ. მოდი ეს ამოვიღოთ. კი, ბარემ რიგის ნაწილი. რიგის ნაწილის, small რიგის. ესეც სახელური small რიგის. საკმაოდ მოსახერხებელია. იზი რიგისთვისაც აქ ეხრახნება, ანუ ეხა არ მაქვს აქ ამ ხო, მაგრამ ხო და ჩვენ მე მასე არ ხმარობ ესე ამოდები. ხო. ანუ შენ სპეციალური ჩამკეტი მაქვს და დამატებითი რაც. ხო, რომ დაცული ვიყო უფრო. აქვე გაქვს ხო, ეს plate. კი ბატონო, plate და ეს საკმაოდ ისეთი plate-ია. აქვე. ძვირი ღირს და რატო ღირს ესეთი ძვირი? იმიტომ რომ უდენ კამერის არის. კი. კი, უდენ კამერის არის და კი, უდენ კამერა ძალიან კარგი ნორმალური პრემიუმ ხარისხის ბრენდი არის და მეც მომწონს. ესეც შესაბამისად 15-იან როდებს. როდები როგორი გაქვს, აბა? როდები რომ მოუხდეს კამერას, small rig-ის, ვერცხლისფერი.
მაგრამ არ არის კარბონი და არ არის მსუბუქი. მე თავს ვიტანჯავ ყოველთვის ისე მიყვარს გადაღება რომ უნდა იგრძნო. რაც ვარჯიში დაიწყე იმის მერე დამძიმდი თუ მანამდე. ოკეი, კაი, აბა კიდევ ელემენტები. ვიმაუნტები. მოიცადე პატარა არაფერი გვაქვს, ეგ აა ეს, მე მგონი მარჩა. ვიმაუნტები გაქვს? საყვარელი სვიტი 95-იანი პატარები. ხო, ფრენისთვის რომ პრობლემა არ შემექმნეს. კითხვები არის? როცა დაგაქვს ხოლმე? არა, ხო? მარტივად ესე. არა, მე ფრენის დროს. ფრენის დროს არა, ესე ამოუბრუნებენ და დებენ უკვე. ხო, წონაც ისეთი აქვს რა. ასატანი. თან გვერდითვე აღნიშნო აქვს რომ ფრენისთვის მოსულა და ხო, ეგრევე. აი აქ აქვს მარტივად. მე მქონდა შემთხვევა. აბა. პოლონეთში გავფრინდი. მანამდე ბევრჯერ ვიფრინე რა, ლოტის ავიახაზებით. და დიდი ჩანთა განათების მიმქონდა ვიმაუნტები მე და წავიღე წამოიღე ვიფრინე მოკლედ იქ და იქიდან რომ მოუფრინავდი რაც მე-4 ფრენა იყო. წავიღე სულ 3 აკუმულატორი რა, 2 95-იანი იყო და 1 იყო 180-იანი თუ 190-იანი და გამიჭედეს. ისე გამიჭედეს, რომ რა ვიცი რა. და მომიწია მე თან იქ ვერსად ვეღარ ჩავაბარეთ. ვერსად ვერ შევინახე. დავაზობდნენ გაგზავნას გთავაზობდნენ საქართველოში გაგზავნეო და როგორ თქო თვითფრინავით და ბარემ შევიტან თქო. ხო და ანუ ამბავი იყო ავტეხეთ იქით-აქეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს რაღაცა $700 ელემენტი ნაგავში გადავაგდე, აეროპორტის ნაგავში და იმიტომ რომ სხვას ვერაფერს ვერ ვიზამდი, უნდა გამოფრენილიყავი ან დაურჩენილიყავი. და არც ბარგში არ იბარებდნენ? არ იბარებდნენ არც რა, პროსტად არაო და მორჩაო რა. არა და მანამდე 4 ჯერ ვიცინე რა. უდე გადრე არისო, 10 წელი ეგ დაიწყო რა. ადრე სიგარეტს ეწეოდნენ თვითფრინავის ბორტზე საფერფლეებიც კი იყო. ხო, ეს ლითიუმი რო არის, ამიტომ ხო, საშიშია. ხო, ეს აღნიშნა რო აქ რო თვითფრინავის არის. ეგ არის, მაგრამ ხო, ეგ გასათვალისწინებელია რომ არ უნდა იყოს დიდი აკუმულატორი ფრენის დროს და ლითიუმის ჩამოტანაც რთულია. ხო, საბაჟოზე აჩერებენ ხშირად, კი. ძალიან ხშირად აჩერებენ. დრონებზეც ხა დაიწყეს. ზოგჯერ არ იგზავნება ზოგადად რა. ხო. არის შემთხვევები რომ იქ ჩერდება აეროპორტში რა, ამიტომაც ცოტა ეს სარისკოა ხოლმე ჩამოტანა. და ვიყიდოთ, სად ვიყიდოთ? რა ვიცი, ხა უნდა ვიყიდოთ. მე ამას ვიდეოსკოპს აქვს, ხო. იქ ვიყიდე. რა გინდა, ვიდეოსკოპში უნდა იყიდო რა. მეტი ისეთი სამწუხაროდ ვიდეოსკოპი არ არის ესეთი B&H-ში, მაგრამ პარადონეზე B&H-ში პატარა ქართული B&H-ში გვაქვს. პატარაზე გვაქვს და ეგ რო არის მაინც. და ლინზა რა გიდევს კიდე? ხო, აი ესე სანამ კამერას ამოვიღებთ. ეხლა ნახე, ეს ლინზა პირველ რიგში იმიტომ ვიყიდე რომ მცირე ზომის არის, თან მიყვარს 35 მმ-იანი გადაღება რა. ხო, ძალიან მიყვარს. სულ ამით ვიღებ ძირითადად და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ეს ღირს სულ რაღაც $800. არაფერი. პიელზე მეიკე, ხო. მეიკეს ფილმის რა? Cinema Lens. და აი რაც მეც გამიკვირდა, არ მოველოდი ესეთი აწყობის ხარისხი და გამოსახულება თუ ექნება. ხო, აწყობის მე ესე ხელში სიმართლე გითხრა არ მჭერია. თან ამის პლუსი ისაა, რომ ყველა ანუ სეტში რა, ლინზა ერთი ზომის არის რა. აი სიტყვაზე რონინზე თუ აეწყობი კამერით, ანუ არ გიწევს ბალანსირების შეცვლა, რაღაცებს გადაწყობა, просто ოპტიკას მოხსნა და ამსტერდამში ხო ნახეთ ისინი. და გამოსახულება აი მართლა კარგი აქვს რა. არც რბილია ზედმეტად, ანუ კარგი გამოსახულება. ხო, აი ხა აქ მაგალითად და სუფთა გამოსახულება აქვს. T2 1 აქვს. კი. როგორია? 2/1. სულ 2/1. სულ 2/1. კი, სულ ახსნას ვიღებ. 2 და 8-ზე სულ მასე ვიღებ. თან PL mount-ი არის და რამდენი ხანია რაც გაქვს? ეს ნუ 1 წელი ხო. აი საინტერესოა ხო რა ხმარებაში როგორ აი ხაი დაიდება რაღაც ვიდეოებს ვაედიტებ დრო როცა მაქვს ჩინეთში რო ვიყავი და რაღაც ჩემთვის გადავიღე ემბიენსები და რაღაცები და ანუ ამით გადაღებულია რა და საკმაოდ კოლორზეც აი ძალიან კარგი არის მომწონს ეს ოპტიკა. აბერაცია და ეს რაღაცები კარგია გეუბნება აი რავი არ მოველოდი რა. მართლა არ ველოდი. ხობა ისეთი რო კინონისკენ მიყავს. ხო, ანუ ვიზუალი მიყავს უფრო. ხო, ვიზუალი რო კინონი. ხო, რა, სინემა რო კინონები რო არის. ხო. ხო, მან 77-იანი ფილტრი, ყველა 77 მმ-ი აქვს ფილტრი. კი, ყველას ერთი ზომა. ამიტომ შეგიძლია ერთი ფილტრი იყიდო. კი ბატონო. მაგრამ მე
ფილტრზე გეტყვი რომელი ჯობია რა, წინ ფილტრები არ მიყვარს. წინ ძირითადად გარკვეული რაღაც ეფექტებისთვის ვაყენებ ფილტრებს. ND-ს ხმარობ ჩაშენებულს VND-ს რა. კამერის PL ადაპტერში. ადაპტერში რაც იგივე ბრენდის არის PL ადაპტერში VND. თან ისა აქ რა ქვია. შემახედე, კარგად მე ვერ ხედავ. ამასთან ფეხი აქვს. სამაგრი რაც არ საჭიროებს, მაგრამ ხო, აი წონიდან გამომდინარე, გონია რომ არ უნდა კონდეს. არა, რა შემთხვევაში უნდა კონდეს, იცი? თუ მანქანაზე ან რამეზე გარიგავ, ანუ კამერას თუ აწყობ, მანქანაზე ან დაკიდებ რამე ისეთზე რა. დაგრიფო. ხო, დაგრიფო, ხო. ვერ გავიხსენე ეს. დაგრიფო როგორია. ხო, ეს ესეთი აქვს full frame-ია თუ არა, Super 25. Super 25. კაი, დაგვრჩა კამერა. ო, კამერაც ამოვიღოთ. კამერა ამოვიღოთ. კამერა არის Red Komodo. არა X-ი. არა X-ი, Red Komodo. აი, ძალიან სიმპათიური კამერა არის და ეს პატარა და საყვარელი. პირველი Komodo არის. კი. ეს პირველი თაობა. კი. და რისი ხელი გაქვს? Small rig-ის? Small rig-ის, ხო. Small rig-ის KG, Small rig-ის ხელი და Tiltas V-mount adapteri. Tiltas V-mount adapteri გაქვს. ესე ცალკე. რომელზეც დიტაპიც გაქვს და ლემოებიც გაქვს. ინდიკატორით რომ ვიგებდე, როდის ჭდება ფერი იცვლება, ლურჯი ხდება ეს. ეს ინდიკატორი აქვს მაგისტრის, რომ იმიტომ რომ კამერა ვერ აღიქვას, უბრალოდ ვოლტერს გაჩვენებს. კი. და არ გეუბნება როდის ჭდება. ან ელემენტზე უნდა შეამოწმო. ხო. Yes. აქვე გაქვს კიდე ამ Komodos ხედავ რომ გაქვს SDI გადამყვანი. ხო. ძველი. იმიტომ რომ ეს ხშირად უფუჭდება. არა, ზოგადად კინოკამერებზე და SDI პორტი ისეთია, რომ ხო, ხშირად მოხდა Komodos განსაკუთრებით Komodos-ზე იყო დაწვის შემთხვევები რა, იმიტომ რომ გადაქონდა რაღაც, არ ვიცი როგორ აერთებდნენ, მე ეგ შემთხვევა არ მქონია, მაგრამ მაინც დავიზღვიეთ რა. ბევრი მაქვს წაკითხული, რომ ანუ ნუ ეხლა $80 არაფერს მიწვეთდა და მაგიტო ვიყიდე. კი, არა, ეს ძალიან კაი გადაწყვეტა არის. ფერი ნუ ფერი გასაგებია. ფერი დარჩმა, ეხლა რომ გაყვითოდა ეს რედი რა უქნათ. ნუ ყვითელში ავაწყოთ რა. ყვითელში. მოდიდად არ მემხრობი მაგ გაყვითლების ამბავს, მაგრამ აქვე გაქვს გადამყვანი Make-ის. RF-ი, ესე PL-დან RF-ზე რა. და შიდა ND ფილტრი გაქვს. ხო, VND-ია. როგორია? ძალიან კაი. ანუ აი ხო შეიძლება ვთქვათ რომ ბრენდი რაც არ არის ცნობილი რაღაცა შეიძლება ხარისხი არ იყოს ისეთი როგორც საჭიროა, მაგრამ მე ჯერ პრობლემა არ შემქმნია და რაც დავტესტე ძალიან კარგად მუშაობს რა. და ყველა ლინზაზე მუშაობს უპრობლემოდ. აი ხო, არა. ყველაზე ვერ მუშაობს, იმიტომ რომ ეს სიტყვაზე ultra prime-ებით როცა ვიღებ, მიწევს VND-ის ამოღება. გრძელი კუდი აქვს. და ფილტრი უნდა ამოიღო. ფილტრი და ჩვეულებრივ იმას ჩასვავ რა. ხო. ხო, რო არ შევიდეს რა. პრომპტერი და განათება რო არ შევიდეს. პოლაც გაქვს? აქ არ ვიყენებ, მხოლოდ ND-ის Medbox-ში ვიყენებ. პოლას და რაღაცებს დანარჩენი ყველაფერი წინ. რაღაცებს წინ. წინ, Medbox-ი გაქვს. Tiltas Ultra Prime-ზე მან მუშაობს Ultra Prime-ი უპრობლემოდ. ანუ ფოკუსზე არ გაქვს პრობლემა. გადაწყობა გიწევს. ანუ ხო კამერის არ გულისხმობ, ანუ ზოგადად თავსებადობას გულისხმობ. ხო, თავსებადობაზე ვამბობ მეც. აი ხა ეს ოპტიკაც რა, სიტყვაზე კონკრეტულ კამერებზე, ეხა ამას მანძილი რაც აქვს, შლეიფების დაყოლება გიწევს რა. ხო, შლეიფების დაყოლება გიწევს, მაგრამ რავი, არის. იდეალურად მუშაობს. კი. პრობლემა და ეს ფერადი შლეიფები რაც მოყვება. ხო, ამას მეტალის მოყვება? ხო, ნუ რავი. ხო, ეგ ზოგი ფერადია, ზოგი მეტალის არის, მაგრამ ხო, რაც იდება შიგნით რა. კაი, Komodo-თი რითი ხარ კმაყოფილი და რითი არა? ხო. აი ხა გეტყვი რა მოკლედ. პირველ რიგში იმით ვარ კმაყოფილი, რომ კინოკამერა ქვია რა, რაც არ უნდა პატარა იყოს. და თავარი ანუ რა მიზნითაც ვიყიდე რა, global shutter-ი რა. აჰა, ოკეი. ხო. rolling shutter-ი რო არ არის, აი რო აღარ ვარდება გამოსახულება იქით-აქით. რო არ დაწევს რაღაც. ხო. ნუ მაგიტო ვარ კმაყოფილი. თან აი ხა 6K RAW ფაილი, Redis RAW, 16 ბიტი. ProRes არ იყენებ როგორც ProRes, slow motion-ის შემთხვევაში როგორ ხარ? Slow motion-ი 120, მაგრამ ნუ არა, 40 FPS-ი მეტი არ გამომიყენები ამ კამერას. იმიტომ რომ თან კროპავს. კი. ანუ
ნუ სონებმა ეხა გაუმჯობესა ეგ ამბავი FX სერიებში რა 4K-ზე 120 FPS-ი გაქვს და არ გიქ. კენონმა სხვა შორის. უკეთე ეგ არის. ერთს გეტყვის, სული კროპავს, როცა slow motion-ზე ერთავ, კენონი არა. ოპა, ეგ გარვიცი. არ ხურდება და ეგ არ გაგრილების რომ არ ხურდება. პრობლემაზე წავიდეთ და არა, სად ხურდება? აბა რომელი ხურდება? დევს ეგერ კარგი. არაფერიც არ ხურდება. აგერ 3 საათია ვიღებ და არ გახურებული. არა, Sony-s FX-ების პატის ვცემ. ვაპირებდი FX სერიაზე გადასვლას, მაგრამ Global Shutter-მა წაგიღო? კი. და Red მიყვარს რა, ანუ ისეთი არის რა. Red კაი. სპორტაშორის მეც მეფიქრება. კი, ძალიან კაი რაღაც. აი ხო, რატო უნდა გქონდეს ეს? სწრაფად ჩართავ, სწრაფად გადაიღებ. ეს კალიბრაცია მატრიცის ტემპერატურა უნდა აწყო რა, ანუ ხო, აი ხო ხტები, უცბად რაღაც გაქვს გადასაღები, ესე არ ხდება. ეს კინოკამერებზე ეგრეა რა. კი, დაგეგმილი გადაღების კამერა. შედეგი დგება მე რა. ხო, კი. ეს კაი. კაი რა, კიდე რა მოგწონს ამ კამერაში? Global Shutter-ი, ოკეი. როგორია დინამიური დიაპაზონი? დინამიური დიაპაზონი უწერია 16+. ეგ ხო, როგორც წესი, რასაც უწერია, მაგრამ ტესტირებებით, ნუ 12-13-მდეა რა. 12-13. ესე ეგ ხო ბევრი რაღაც ისე ითვლება რა, მოკლედ. ბევრი ფაქტორია რა, მაგრამ ფაქტორია იმისთვის, რომ ხო, ნუ 12-13-იც ძალიან ანუ კარგია ხო, ძალიან ნორმალური არის რა და ISO ხო, ISO სად მუშაობ რა? მე ძირითადად რაც აქვს 800. 800 არც. არ ვიხებ. ანუ არც ზევით ვწევ. არ ზევით, base ISO რაც აქვს, იმის გარშემო მე დანარჩენი. მე როგორ განათება და ფილტრი და ასე შემდეგ ხმარ. კაი, ეხლა მოდი მინუსები მითხარი. მინუსები. სიჩქარე ერთია. ალბათ თავარი. ჩართვის დრო. ჩართვის დრო. თავარი მინუსი ეგაა ჩემთვის რა, ჩართვის დრო. მაგრამ, ნუ, მაგასაც ახლა მინუს ვერ დავარქმევ. გაჩნია რა სტილის გადაღებებზე ხა თუ უცბად გიწევს ქუჩაში რაღაცების გადაღება, ხო, ნუ ეს მაშინ სულ ჩართული უნდა გქონდეს, რომ გახვალ ქუჩაში სიტუაციაზე გადასაღებად, სულ ჩართული უნდა იყოს კამერა რა. კაი, და აი სულ ჩართული უნდა იყოს ეს რამდენ ხანს გიძლევს 95-იანი? 4 საათზე მეტი. და ამაზევე გაქვს ამაზევე მაქვს, ხო, აი ნახე მონიტორიც ამაზე მაქვს და ძრავიც ამაზე. ძრავიც მაგაზე გაქვს. არა, ამას თავისი ელემენტი აქვს. ხო, ნუ ფოკუსი ვიგულისხმე რა ჯამში რა. ფოკუსი, მონიტორი და კამერა და 4 საათი. არა, საკმაოდ დიდი ენერგია მიაქვს. ხო. მაგრამ, რა ვიცი, 4 საათი ყოფნის. კაი, მინუსი მეტი არაფერი ისეთი არა აქვს შენთვის. და ფაილების წონა და შენახვის ამბავი სიმძიმე, ანუ ნახე, ფაილების სიმძიმე თავიდან ანუ ისედაც კამერის სიმძიმეც მიყვარს მე რა, როგორც აღნიშნე და ფაილების სიმძიმესაც არუჩვი. Sony-ზე როცა ვმუშაობდი სიტყვაზე, Sony-ს Ninja-ც საკმაოდ მძიმე ფაილებს არეკორდებდა პროგრესს რა. ხო და მიყვარს, მიჩვეული ვარ რა მოკლედ. ხო, ანუ Winchester-ებიც მეტი გაქვს. ხო, აი მართალია ხა 512 გიგაბაიტზე 28 წუთს იღებს. ხო, მაგრამ 512 გიგაბაიტი 28 წუთი. ოღონდ 28 წუთი 25 FPS-ზე და 40 FPS-ზე უფრო ქვემოთ ჩამოვიდა 22 თუ რაღაცას. ხო, მაგრამ ნუ ხო აი გუგულის მე დიდი storage-ი გჭირდება ესე. ხო, ნუ ადგილი იმისთვის რომ ეს. აი ყოველ პროექტზე მიწევს სიტყვაზე 8 ტერაბაიტის ყიდვას. აი რაღაც მინიმალური პროექტზეც. ხო, ანუ ერთი ბექაპისთვის, ერთი და ეგრევე ერთი პროექტი რა. ერთი პროსტა მინახე. შეიძლება მაღაზია შეგიძლია გახსნა. მეორადების. კი, თორე ყოველ პროექტზე თუ ეგრე ყიდულობ 8 ტერაბაიტი. ხო, მიწევს. ხო. ანუ ეხა ეგ უსაფრთხოების მიზნით ეხა ბევრი ვიცი რომ რაღაცებს ცდილობენ რომ მარტივად გამოძრნენ, მაგრამ რა ვიცი ეხა ამ ფაილიც რომ გადაიღებ რაღაცას რომ დაიგეგმები აწყობილი რო გაქვს რაღაც რომ გააკეთე და იმუშავე და რაღაც შემდეგ უცბად იშლება ან ზიანდება რაღაც ჯობია რომ დავიჟღოთ და რაღაც დავაბექაპოთ რა. ხო, ძალიან კაი, საკმაოდ ისეთი კომპაქტური სეტინგი აქვს, მაგრამ ვიცით რომ კიდე ხო ლინზები გაქვს და რაღაცეები რაც უნდა იყოს, მაგრამ მოდი ახლა იცი რა ვქეთ ერთი თქო მეკნება რომ ეს ავაწყოთ და როგორ გამოიყურება. კაი? კაი, ანუ ესეთი პატარა მსუბუქი აწყობილი რედი გამოგვივიდა. კომპაქტური. სამოგზაუროდ. რასაც დაგაქვს, თორე ისე დანარჩენი. ისე ხო ბევრი რამე აქვს ახლა მოხსნილი და თან ვერ ვატარებ. ყველა გადაღებაზე არც გჭირდება. არც გჭირდება, ხო. და ეს დიზაინზეც იზრუნე წითელი კაბელები, წითელი ხაზი. ეგრე მაიკის თუ მეიკის როგორც იკითხება, მაგის გამო შეარჩი ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ეგეც. გვეცნობიერში თუ ზეცნობიერში არ ვიცი, ნუ თან ისეთი ფასი ქონდა რომ გატესტო მომინდა, ანუ $800 კინო ოპტიკა თან პილზე, რა ვიცი. ამას RF-ის
სინემა ლინზებიც მოუხდება, იმას წითელი ხაზი. მოუხდება. მაგრამ მე ავტოფოკუსის კაცი მაინც არ მიყვარს დიდი. მაგრამ სინემა ხაზი არ არის ავტოფოკუსია. არა, იქ ხო, მაგრამ ამას ხო RF ზოგადად იმიტომ ჩააშენეს რო Canon-ის RF ლინზებზე. კი, RF ლინზებზეც რო ქონოდათ წვდომა, რომელიც კაი. აბა შევხედოთ. კაი, ეხლა რო ყვითელი ხაზი აქვს, ეგ შეგიძლია მარკერით შეღებოთ ტურა. ნუ არა, RF სერიით ვიყიდი ისევ რა. აი ხა მე მაგალითად ვფიქრობ კიდევ ერთი რედი დავიმატო. ნუ X-ზეც მეფიქრება, მაგრამ უფრო აი Raptor-X-ისკენ მიწევს გული და ჯიბეც თუ გამწუდება ვიყიდი. ცოტა ძვირია. ბოდი $30 ჯდება მხოლოდ. $30 პლუს აქსესუარები თავისი და 40-45-ზე მინიმუმ ახვალ. ხო. ეგეც გააჩნია რა მოგინდება ზევით რა. როგორ გაგეხსნება? 80-ით შეგიძლია დაისვა. კი, რა პრობლემაა. აი ესე რატო გაქვს აწყობილი ეს მთელი სისტემა? ხო, ფოკუსის ძრავი ზემოდან, იმიტომ მაქვს რომ ცოტა მსუბუქად რო ვიყო რა, აი სიტყვაზე დამჭირდა როდების მოხსნა რა. პირდაპირ აქედან მოუხსნი პლეიტით. როგორ ხსნი? აი. ასე. და ფოკუს შეუძლია რომ ისე იმუშაოს, აქ არ გაქვს ძრავი რა, ამერიკის მოხსნა არ გიწევს და რაღაცების გადაწყობა. და პირდაპირ რა. და შეუძლია რომ ფოკუსზე დაგეხმაროს. მე შემიძლია შენი ფოკუსი ვატრიალო. მეგობარი უცბად დაგეხმარება. კი, ან თვალით უყურო ესე, ან მე პლეიბექს მექნება რა. ეს კაია. მადლობა რომ მოხვედი და შენ кейსში და ჩანთაში ჩაგვახედე. პირიქით, მადლობა. ვიცი რომ კიდევ დამატებითი რაღაცები გაქვს, მაგრამ ეს უკვე ალბათ სხვა გადაცემის. ხო, ნუ არ ეყოფა ეს თემა არის და ასე რომ მადლობა და თქვენს თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და დაელოდეთ მომავალ ვიდეოებს. ნახვამდის. მადლობა. მადლობა შენ. და წარმატებები. ასე. კარგი იყავი. შეგვიძლია რაღაცა.